Skvarakursi Gia Jajanidzestan ertat Batumidan zghvis sanapirodan da svatashoris pirlvelat var ghamit zghvis sanapiroze. Mogesalmebit. Jgupi Platina da khemzghvaneli saotsari adamiani chemtvis ai ჯადოქარი ისეთ რაღაცებს აკეთებდა. თქვენ უკვე ნახეთ რა საოცარი შოუ მოაწყო ამ ჯგუფმა, ულამაზესი გოგონები და ხემძღვანელი. ესენი მოყვარულები არიან ჩვენ ერთად შევიკრიბეთ. ზოგი ქეთ სვაზი აკეთებდა, ზოგი მთაში აკეთებდა და შევიკრიბეთ ერთად. Ну, მე დავიხვეწეთ ერთად და ესე გამოვდივართ ღამღამობით და ცეცხლს ვანთებთ წყალთან ერთად, ცეცხლის წყალი არის ჩვენი სტიქია და ვერთობით და ну ეს მასალას ჩემმა მეგობრებმა ფტიაში ცხოვრობდი ორი წელი ბუდისტებმა შამანები ყო ყოველდღე მეგუძებდა დიდგერიდოზე არ მომწონდა მაგრამ შემდეგ შემაყვანეს თულია სადღაც 3 თვე დილიდან ღამემდე 12 საათამდე მუშაობდი საკი ცხოვრობდი ჭამილსონი და ის იყო რომ ისწავლეს თული ეხა მონდომება აჭირდება ყველა ხო მე მაგალითად სინჯა და ცოტა მოგივიდა ცოტა შორის მოგო მართლა არი არის ეს მარაურაც არის ეს არის უკვე თამაში და როგორ ადრენალინის გაზრდას, ხო მოგცათ ადრენალინი? აი ეს ადრენალინი, იმ ადრენალინით ჩვენ უკვე თან გამოგდის უფრო მაგარი ადრენალინი მომდის. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს იყო სხვა რა კურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. დროები.